მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ კურიერს 10 საათზე მე ანუკა კინგლაძე ვარ. Საარჩევნო რეფორმა, რომელიც ევროკავშირის 12 რეკომენდაციიდან ერთ-ერთია, დღეს პარლამენტის სესიაზე გადის. Კანონმდებლებმა მას ხმა პირველი მოსმენით უნდა მისცენ. Ოპოზიცია სიახლის მხარდაჭერას არაპირებს. Ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ის ცვლილებები, რასაც კანონპროექტის არსებული ვარიანტი ითვალისწინებს, საარჩევნო სისტემაზე მთლიანობაში დადებით გავლენას ვერ მოახდენს. Კიდევ ერთი მიზეზი, რის გამოც საარჩევნო რეფორმა ოპოზიციისთვის მიუღებელია, საქართველოს ფარგლებს გარეთ მცხოვრები მოქალაქეები არიან, რომლებსაც მათი მტკიცებით დოკუმენტში არ ითვალისწინებენ. Როდესაც საუბარია ელექტრონულად ხმის მიცემაზე, პირველ რიგში ასოცირებულად, ანუ მე ვფიქრობ იმ ადამიანებზე, რომლებიც ქვეყნიდან არიან გასულები, ამ ადამიანებს რომ არ მივცეთ ხმის მიცემის უფლება, მე ვფიქრობ ეს არის უსამართლობა. Ასე რომ, როდესაც ვსაუბრობთ ელექტრონული ხმის მიცემაზე, პირველ რიგში უნდა გვახსოვდეს ის ძალიან დიდი ჯგუფი ემიგრანტების, პატრიოტი ადამიანების, რომლებიც სამწუხაროდ ჩვენი ქვეყნიდან წასულები არიან. Ეს არის ფუნდამენტური რეფორმა საარჩევნო კოდექსის. Ერთის მხრივ ელექტრონულ არჩევნებზე თუ საუბრობ, იმანდა მოიცვას მთლიანად მთელი ქვეყანა და ასევე არაერთხელ გავუსვითხავსი, რომ მნიშვნელოვანია ემიგრანტებს ჰქონდეთ შესაძლებლობა ხმის მიცემის, რადგან ვიცით, რომ ძალიან ბევრი მოქალაქე, რო არ დავასახოთ რიცხვები, გასულია ქვეყნიდან და მათ აქვთ უფლება, რომ იყვნენ მონაწილე საკუთარ ქვეყანაში პოლიტიკური არჩევანს. Უმრავლესობაში კი ამტკიცებენ, რომ საარჩევნო კანონმდებლობის რევიზია ეუთოდირისა და ვენეციის კომისიის რეკომენდაციების შესაბამისად ჩატარდა და ის უმნიშვნელოვანესია საარჩევნო სისტემისთვის. Ცვლილების მიხედვით, ქვეყანაში მომდევნო არჩევნები ელექტრონულად უნდა ჩატარდეს. Სამრჩევლის უმცირე 70% ხმას ახალი წესით მისცემს. ოპოზიციის დამოკიდებულებას კი უმრავლესობა მორიგდასტურად მიიჩნევს, რომ მათ რეალურად ცვლილებები არ სურთ. Ელექტრონულ მოდელზე გადადის საარჩევნო სისტემა 2024 წლიდან და ეს ერთხელ და სამუდამოდ ყველა სპეკულაციებს აღმოფრობს. თუმცა ამის გარდა ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ცვლილებები შედის, ეს ეხება როგორც ადმინისტრაციულ რესურსის უკანონო გამოყენების პრევენციულ აქტივობებს, ეს ეხება ხმის გადათვლის დამატებით კრიტერიუმებს. საზოგადოება დარწმუნდა, რომ მათ სინამდვილეში არ უნდათ არც 70%-იანი, არც 80%-ი და მით უმეტეს 90%-იანი დაფარვა საარჩევნო უბნების, ვინაიდან არჩევნად არანაირი სივრცე მანიპულაციისა და სპეკულაციებისთვის, რასაც ისინი მიეჩვენენ. მართალია, ეს არჩევანი მათთვის ყოველჯერ იყო უშედეგო, მაგრამ ისინი მაინც ცდილობდნენ, რომ შეერღიათ და ძირი გამოეთხარათ დემოკრატიული პროცესებისთვის. Საპარლამენტო ოპოზიცია უმრავლესობის მიერ წარდგენილი კიდევ ერთი კანონპროექტის მხარდაჭერაზე ამბობს უარს, რომელიც ასევე დღევანდელ სესიაზე გადის. Საუბარია საპარლამენტო კონტროლის კუთხით სამუშაო ჯგუფის ფარგლებში შემუშავებულ ცვლილებებზე. Სიახლე საპარლამენტო ზედამხედველობის გასაძლიერებლად პარლამენტში ინტერპელაციების რაოდენობის გაზრდას ითვალისწინებს. Ასევე აღმასრულებელი ხელისუფლება ვალდებული იქნება სადეპუტატო კითხვებს 15 დღის ნაცვლად 10 დღის ვადაში გასცეს პასუხი. Ხელისუფლების ოპონენტები თვლიან, რომ საპარლამენტო კონტროლის რეალურად გასაძლიერებლად სხვა კანონების შეცვლა საჭიროა. Ის რომ ინტერპელაციით უფრო მეტი დაიბარებ მთავრობას, ეს არ არის საპარლამენტო კონტროლის რეალური გაძლიერება. Უნდა შეიცვალოს წესები რეგლამენტში, რომ ოპოზიციას მეტი დრო ჰქონდეს პრობლემებზე სასაუბროდ. ორწუთიანი რეგლამენტები, რომელიც ახლა არის გათვალისწინებული, არანაირად არასახავს იმ რეალობას, რაც არის ევროპის პრაქტიკა. თავისთავად ცვლილებები კარგია და სწორია. Პრობლემა ხოდი იმაშია, რომ საპარლამენტო კონტროლი რომ მართლა ამოქმედდეს, სხვა კანონებიც უნდა შეიცვალოს. ის კანონები, რომელიც საბოლოო ჯამში ბლოკავს მაგალითად რას ინფორმაციის მიწოდებას, ან მაგალითად თუნდაც სხვა სხვა სამინისტროების ინსტიტუციების კონტროლს და უშუალოდ ადგილზე ან მაგალითად საგამოძიო კომისიის შექმნას. არსებულ რეგლამენტში საკმაოდ დიდი არსენალი არის საპარლამენტო კონტროლის მექანიზმებისა, ამით ხდება გარკვეული სიახლეების და გარკვეული იმ, ასე ვთქვათ, ხარვეზები, რაც დაგვანახა პრაქტიკამ, იმის აღმოფხვრა. გაიზრდება ინტერპელაციის რაოდენობა, ანუ ფაქტობრივად ყველა სასესიო თვის განმავლობაში თანამდებობის პირები კითხვის არსებობის შემთხვევაში, შესაბამისი ინტერპელაციის შემთხვევაში იქნებიან გამოცხადებული პარლამენტში. Ortoped chirurgii profesori James Cobby savaraudot dghes shezleps Mikhail Saakashvilis monakhulebas da shesabamisi kulevebis dagegmos. Klinika Aviva Metshi sadats qopili prezidentia motavsebuli gushna amerikeli nevrologi Shahin Lakhani imqopeboda. Amerikeli ekhimi ambobs rom garkveuli kuleva Saakashvilis uqo chautarda, tumtsa detalebze is ametabze veri saubrebs.
შესაძლებლო მქონდა პრეზიდენტის სააკაშვილისთვის ფიზიკური და ნევროლოგიური კვლევა ჩამედარებინა. მე თათბირი უნდა გავამართო ჩემს კოლეგებთან, სხვა ექიმებთან და ექსპერტებთან, სანამ საბოლოო ანგარიშს გამოაქვეყნებ. Პატივი უნდა ვცე ექიმსა და პაციენტს შორის ურთიერთობების კონფიდენციალურობას. Ამ მომენტისთვის მე არ შემიძლია მის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე საუბარი. Მოდი დავაველოდოთ ყველა კვლევის შედეგს. What we can tell you about his cases that we were having. Ჩვენ გაგვიხარდა რომ ექიმის მონახულების საშუალება ქონდა და იმედი გვაქვს რომ ხვალ ექიმ გობის ყველა ნებართვა ექნება ჯანდაცვის სამინისტროსგან და შეძლებს კვლევა ჩაუტაროს პრეზიდენტ სააკაშვილს. Ჩვენ გვეგმავთ დამატებითი კვლევების ჩატარებას, რომ შევძლოთ სათანადოდ შევადგინოთ ჩვენი სამედიცინო ანგარიშები. Savaraudot braldebis mkharis moqmeebis gamokitqvit gagrdzeldeba dges Tbilisis sakhalako sasamartloshi zmebi kalkuliebis protsesi. Datsvis mkharekis khdomaze mtkitsebulebebis gamoklevas iqebs. Mtavari kitqva daumzimdebat tu ara brali data da guga kalkuliebs Niko Kvaratskhelias mqlelobis sakmeze klav pasugh gaucemelia. Prokuratura ametabze mkhold imas adasturebs rom dakavebulebi Kvaratskhelias sakmeze gamoikitqnen. Kalkuliebs amjama Darakeshulis kuchaze Sergo Kurtiashulis mqlelobis mtsdedeloba edebat bralat. Tanashaus orive madgani uq Ჩვენ დავიწყებთ უკვე მტკიცებულებათა გამოკვლევას, სავარაუდოდ ბრალდების მხარე დაიწყებს მოწმეს დაკითხვას. Ჩვენ მიგვაჩნია, რომ იმ მტკიცებულებებით, რაც საქმეში არის წარმოდგენილი, იმავე მტკიცებულებებით, ბრალდების მტკიცებულებით, ჩვენ შეგვიძლია მივახციოთ იმას, რომ მათ მიმართ დადგეს გამართლებელი გადაჭრა. Რუსეთის მიერ უკანონო დანექსირებული ხერსონის ოლქის კიდევ 12 დასახლება გაათავისუფლეს უკრაინულმა ძალებმა. ინფორმაციას უკრაინის შეერაღებული ძალები ადასტურებს. საერთო ჯამში დეოკუპირებული ოლქის 50-ზე მეტი ქალაქი და სოფელი. რუსულმა ჯარებმა კამიკაძე დრონებით შეუტიეს კიევის ოლქის ქალაქ ბილაცერკვას. ვრცელდება ინფორმაცია ერთი დაშავებული შესახებ. ცეცხლი გაუჩნდა სამოქალაქო ინფრასტრუქტურას. ადგილზე ამ დრომდე მუშაობენ მეხანძრე მაშველები. რუსულმა ძალებმა ავიაიერიშები მიიტანეს ხარკოვის ოლქზე. დაზიანებულია სამოქალაქო ინფრასტრუქტურა და სამრეწველო ობიექტები. დაიბომბა სუმის ოლქის სასაზღვრო ტერიტორია. ოკუპანტებმა სასაზღვრო ზოლის მიმართულებით 25-ჯერ გაისროლეს. Რუსულმა ჯარებმა სარაკეტო თავდასხმები მიიტანეს მიკოლაევისა და დნიეპროპეტროვსკის ოლქების მიმართულებითაც. ბირთული რეგულირების სახელმწიფო ინსპექციის ყოფილი უფროსი კი უწყება, რომ რუსულმა ძალებმა ზაპაროჟიეს ატომური ელექტროსადგურის პირველი და მეორე ენერგობლოკები დაანაღმეს. Paralelურად ცნობილი ხდება დასავლეთის მხრიდან უკრაინისთვის ახალი დახმარების შესახებ. Თეთრი სახლის ინფორმაციით, ვაშინგტონი უკრაინას დამატებით 625 მილიონი დოლარის ოდენობის დამატებით იარაღსა და სამხედრო აღჭურვილობას გადასცემს, მათ შორის ჰაიმარს, საარტილერიო სისტემებს, საბრძოლო მასალასა და ჯავშან მანქანებს. Ucrainis armia strapta zlier tsinsula sazarmoebs kveqnis samkhretit chveni meomrebi ar cherdebian am shesakhe Volodymyr Zelenskym sagamos traditsiuli video mimartvis dros ganatskhada Ukrainis prezidentis tkmit rusuli pseudo referendumi sgan am qiras ukve randomimi ateuli dasakhlebuli punkti gatavisupta Сегодня у нас есть хорошие новости. Фронтის წინა ხაზიდან კარგი ამბებია. მიმდინარე თავდაცვითი ოპერაციის ფარგლებში უკრაინის არმია საკმაოდ სწრაფ და ძლიერ წინსვლას აწარმოებს ჩვენი ქვეყნის სამხრეთით. Კერძოდ ოკუპანტებისგან გათავისუფლებულია და სტაბილიზებულია დასახლებული პუნქტები: ლიუბიმოვკა, კესჩენკოვა, ზოლოტაია ბალკა, ბელიაევკა, უკრაინკა, დავიდოვბროდი, დიდი და პატარა ალექსანდროვკები. Ეს არის სრული სია, ჩვენი მეომრები არ ჩერდებია. Მხოლოდ დროის საკითხია, როდის გამდევნით ოკუპანტებს მთელი ჩვენი მიწა. ნატო რუსეთის მხრიდან ბირთული იარაღის გამოცდისთვის შესაძლო მზადების ნიშნებს ჯერჯერობით ვერ ხედავს, მაგრამ ვითარებას ყურადღებით აკვირდება. ეს განცხადება ალიანსის წარმომადგენელმა სააგენტო როიტერთან საუბრისას გააკეთა. რუსეთის ბირთულ ძალებში ვერანაირ ცვლილებას ხედავთ, მაგრამ ნატო და ალიანსის წევრები ხიზლად რჩებიან, გადაცხადა ნატოს წარმომადგენელმა, რომელმაც ვინაობის გამხელა არის. შეერაღებაზე კონტროლისა და საერთაშორისო უსაფრთხოების საკითხებში ამერიკის სახელმწიფო მდივნის მოადგილე დღეს საქართველოში ჩამოდის. ბონი ჯენკინსის ვიზიტის შესახებ ინფორმაციას სახელმწიფო დეპარტამენტი არცელებს. თბილისში ყოფნისას ჯენკინსი გახსნის ბიოუსაფრთხოების ასოციაციის ცენტრალური აზიისა და კავკასიის რეგიონის კონფერენციას. მდივნის მოადგილე ასევე დაესწრება ორმხრივ შეხვედრებს. წერია სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებაში. ჯენკინსი თბილისში სამი დღე დარჩება. Ამდად მიმზიდველია საქართველოს ინვესტიციების მიმართულებით. სამ შესახებ პრეზენტაცია ლისაბონში საერთაშორისო კონფერენციაზე. სააგენტო აწარმოეს საქართველოში ხელმძღვანელმა გააკეთა. მიხეილ ხიდურელმა დელოიტის კონფერენციის მონაწილეებს საქართველოს ბიზნეს სერვისების სექტორის მიღწევები და შესაძლებლობები გააცნო. აღნიშნული კონფერენცია ბიზნეს სერვისების მიმართულებით მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ღონისძიებაა.
Deloitte-ის კონფერენციის ფარგლებში ჰქონდა ჩვენ ქვეყნის პრეზენტაცია, სადაც დაესწრო 50 ესეთი კომპანია და ჩვენ, რა თქმა უნდა, ცალკე გავმართეთ ჩვენ სტენდთან B2B შეხვედრები, სადაც ძალიან დიდი ინტერესია, რადგან ამ კომპანიებმა უკვე იციან საქართველოში წარმატებული მსხვილი კორპორაციების ყოფნის შესახებ. გავაგრძელებთ ამ მიმართულებით მუშაობას, რადგან დღეს ვხედავთ, რომ საქართველოს გააჩნია ძალიან დიდი კონკურენტული უპირატესობა. Კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი მძლეოსნობის ფედერაციის წარმომადგენლებს შეხვდა. თეა წულუკიანმა მათთან მომავალი წლის გეგმა განიხილა. მინისტრმა სპორტული სასახლის ინფრასტრუქტურაც დაათვალიერა. წულუკიანის თქმით, სამინისტრო მძლეოსნობის ფედერაციას სრულ მხარდაჭერას უცხადებს. ვაჯამებთ იმ საჭიროებებს, რომლებიც შევძელით, რომ დაგვეკმაყოფილებინა სხვადასხვა სპორტის სახეობებისთვის, რომლებიც დარჩა ჯერ კიდევ ჩვენი პრიორიტეტის სიაში და მომავალ წელს აუცილებლად უნდა დაგვეკმაყოფილდეს. ვიმსჯელეთ ასევე იმ ინფრასტრუქტურულ პრობლემებსა და საჭიროებებზე, რაც სხვა ფედერაციებთან ერთად მძლეოსნობის ფედერაციას აქვს. შეხვედრა იყო მნიშვნელოვანი იმით, რომ პირველ რიგში ადგილზე დეტალურად თქვენ ნახეთ, რომ გაეცნო ქალბატონი მინისტრი იმ პრობლემებს, იმ საკითხებს, რაც ნაწილი მოგვარებულია, ნაწილი მოსაგვარებელია, და მინდა გითხრათ, რომ დაიგეგმა საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტები სამომავლოდ. Და ბოლოს, მიწისძვრა ირანში. ამერიკის გეოლოგიური კვლევითი ცენტრის ინფორმაციით, მიწისქვეშა ბიძგების სიმძლავრე 5.7 მაგნიტუდა შეადგინა. დაშავებულია 300-მდე ადამიანი, აქედან 50-ზე მეტი საავადმყოფოში გადაიყვანეს. მსხვერპლის შესახებ ინფორმაცია ამ ეტაპზე არ ვრცელდება. სტიქის ეპიცენტრი ირანის დასავლეთ ნაწილში, ქალაქ ხოვისთან ახლოს დაფიქსირდა. Kurieri pirdapirat ertshi mushaobas 11 saatze ganagzobs, meki amit khvalamde gemshtoobits nakhvdis.